2. ყოველდღიური დამღლელი რუტინის შემდეგ მე შემოვდივარ კაფე შამოში. ვუკვეთავ ერთ ნაჭერ ნამცხვარ ციოს სიზმარს, ერთ ფინჯან ყავას და აგრე ვისვენებ. მერე მობრძანდით შამოში და ხო, მობრძანდით შამოში და თქვენც გახდით შამოს ოჯახის წევრი, მისამართი. ფანრიანი გოგიას სახლთან ასახვევი, ხო და ზემო უბანში. როგორი იყო? აჰა, კარგია. ეთო, ერთი დუბლი სხვა არ გადაგვეღო. მოიცა გოგო, ლენტა აღარ ეყოფა ტელეფონში. კარგი იყო რა. ესეც კარგი იყო ბატონო და წინებიც კარგი იყო. სისულელეები იყო დაწერილი და ნარკვევი რა რა შეეხო ყველაფერი კარგად დათქვი. აბა თუ გაჩუმდეს ეხლა რა. დაგვაცადე კაცო, ავტვირთავთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეხლა აქ წამოვა წყევლები და გინებები რა, მე ხო ვიცი რა. რას გეტყვი იცი კოლა? ხელოვნება ხო? სხვებს მოითხოვს, გაიგე? და უნდა გავუძლო. მარტო მე რაც გაუძლო რა, შენც გაუძლები ჩემთან ერთად. კი ბატონი, აგერა ვარ და გავუძლებ შენთან ერთად. კარგით, კაცო, დაწყნარდით. ეგე ატვირთავს ეხლა ეთო და ნახეთ როგორი კარგი კომენტარები წამოვა. არა იტვირთა გოგო? დაიცა გოგო, ტვირთავ, მანამდე ყავა გამიკეთე. მოგელი ეთოს ყავა უნდა. ნე, რა იმიტომ? ამას როგორ ესე? წამედი მე რა.